საჩხერის რაიონის სოფელ სავანის მცხოვრებლები ახალგარემონტებული ხიდით ვერ სარგებლობენ, რადგან მასზე გავლა სახიფათოა. სოფლის გამგებელი მერაბ შაორშაძე აღნიშნულ საკითხზე კომენტარს არ აკეთებს. სავანის ხიდი ორი თვის წინ სოფლის პროგრამის ფარგლებში გარემონტდა. სამუშაოებისთვის ადგილობრივმა გამგეობამ 9300 ლარი დახარჯა. არ არის მარი, ეს ავარიულია, ეს რაღაც საცოდოებას მოხდა, ზოგადად ჩავარდებაში. მოხდა საცოდოება, ეს სოფლის ცირცხვილია. რაკამ აყოფილი უნდა იყო, არ ვარ გარ. მანქანაზე ვერ გადადის და არის ხალხი და დენდრო ვიღაცა ისე. ხიდი კონკრეტულად. აქეთაც ჩამოშლილი იყო, ის მეტაში გამორჩენია და ისიც გავაკეთე რამოდენიმე მანქანა ხშირად დავყარე. ის ასე რომ ის დიდ სამუშაოს მეითხოვს, მაღაზიემეც სამუშაოს მეითხოვს, რაც არის და